ეს ამბავი მოხდა 1982 წლის მსოფლიოს ჩემპიონატზე, რომელიც გაიმართა ესპანეთში. ძალიან მაგარი ჩემპიონატი იყო, ბევრი მაგარი გუნდი თამაშობდა, ბრაზილია, საფრანგეთი, გერმანია, ინგლისი, იტალია, ყველა ფრინავდა რა, ფაქტიურად აი ეს ტრადიციული გუნდები, რომელიც არის არგენტინა, პირველი მარადონა, პირველი მსოფლიოს ჩემპიონატი იყო. მოკლედ აი ძალიან მაგარი ჩემპიონატი იყო, რომელშიც თავის ისტორიაში პირველად ასევე მონაწილეობდა აზიის პატარა ქვეყნის გუნდი, კუვეიტის ნაკრები. სხვადასხვა არ იყო სუსტი გუნდი. ამგოც წვრთნიდა ბრაზილიელი მწვრთნელი კარლოს ალბერტო პარეირა. გვახსოვს ეს პარეირა ყველას 94 წელს წვრთნიდა მერე იმ ბრაზილიის ნაკრებს, რომელიც ჩემპიონი გახდა. ბებეტო და რომარიოს, ხო გახსოვთ? ხო და ეს ადამიანი წვრთნიდა კუვეიტის ნაკრებს 82 წელს და აზიის ჩემპიონი გახდა 2 წლით ადრე. კუვეიტის ნაკრები ფინალში მოუგო სამხრეთ კორეას. და თუ არ ცდები სწორედ ამ აზიის ჩემპიონობით მოიპოვა ადგილი მსოფლიოს ჩემპიონატზე. ამიტომ იყო საკმაოდ ამბიციური გუნდი რა. და ნუ პრეტენზია ჰქონდა, რომ აი პირველი ჯგუფური ეტაპის გადალახვა რაღაცნაირად შეეძლო. მაშინ სხვა სისტემა იყო. პირველი ჯგუფური ეტაპის მერე კიდე მეორე ჯგუფური ეტაპი იყო და მერე ნახევარფინალები პირდაპირ. მაგრამ არ გაუმართლად კენჭის ხელში კუვეიტელებს. მოხდნენ ერთ ჯგუფში ძალიან ძლიერ ინგლისთან, ძალიან ძლიერ საფრანგეთთან და ჩეხოსლოვაკიასთან. ჩეხოსლოვაკია იმ წელს არ წინავდა განსაკუთრებით, მაგრამ ნუ ჩეხოსლოვაკია იყო მაინც ევროპული გუნდი და ყოველთვის ანგარიშ გასაწევი ძალა. ამიტომ ნუ პატარა კუვეიტს არ გაუმართლა კენჭის ხელში. მაგრამ მათი ამბიცია გაძლიერდა, როდესაც პირველ ტურში ჩეხოსლოვაკიასთან ფრედი თამაშეს 1-1. საკმაოდ მაგარი გოლიც გაუტანეს სხვათა შორის როგორც ხედავთ აგერ ეკრანებზე. და ამის შემდეგ ხოდა საფრანგეთმა ამავე პირველ ტურში პარალელურ შეხვედრაში წააგო ინგლისთან 1-3, ამიტომ კუვეიტს იმედი გაუჩნდა, რომ საფრანგეთის წაგების ფონზე შემდეგი თამაში სწორედ საფრანგეთთან ჰქონდა და იქნებ რაღაცნაირად ან ფრედი თამაში ან რაღაცა უკეთესი კიდე მოეგო და რაღაცნაირად 4 ქულით უკვე უკეთესად 3 ქულა ექნებოდა უკვე მაშინ მოგებაში 2 ქულა იწერებოდა, რაღაცნაირად მოახერხებდა ჯგუფიდან გასვლას. ანუ სიტუაცია ესეთი იყო: ინგლისი 1 მოგება და 2 ქულა, ჩეხოსლოვაკიას და კუვეიტს თითო ქულა და 0 ქულა საფრანგეთს და შემდეგი ტური კუვეიტი, საფრანგეთი, ინგლისი, ჩეხოსლოვაკია. გამოვიდნენ, დაიწყო პირველი ტაიმი და პირველ ტაიმში საფრანგეთმა 2 გოლი გაუტანა კუვეიტს. ჯერ ჟენგინიმ გაიტანა ჯარიმა, სხვადასხვა ჟენგინი მაგარი მეჯარიმე იყო. ჯარიმა რო ინიშნებოდა და ჟენგინი იყო მოედანზე, გულშევარდგირებს ისე უხაროდათ, გეუბნება პენალტი დაინიშნაო, იმიტომ რომ ნუ დიდი ალბათობით გოლი იყო. და აი ეს ლამაზი გოლი გაიტანა ჟენგინიმ. შემდეგ ამას დაუმატეს კიდევ ერთი ლამაზი გოლი ფრანგებმა, ჟირესის არაჩვეულებრივი პასით 1-1-ზე გავიდა პლატინი და მეორე ტაიმის დასაწყისში კიდე მესამეც გაუტანეს. დიდი ეს X-მა გაიტანა კიდე მაგარი გოლი. და 3-0-ია მეორე ტაიმია, სადღაც 55-15 წუთი. თუ არ ვწდები და უკვე 3-0 იგებს საფრანგეთი. ანუ კუვეიტის საქმე წასულია რა. მაგრამ კუვეიტელებს იმედის ნაპერწკალი დაუბრუნდათ, როდესაც 1 გოლი გაქვითეს ჯარიმიდან. 3-1 გახდა ანგარიში, კიდე სადღაც 20-25 წუთი რჩება მატჩის დამთავრებამდე და მოკლედ 3-1-ია. ფსიქოლოგიური უპირატესობა, პატარა ბიძგი მიეცათ კუვეიტელებს და ნუ იქნებ რაღაცა მოხდეს კიდე. და სწორედ ამ დროს ხდება ის სადაო ეპიზოდი, ინციდენტი, რომელმაც მატჩი შეაჩერა რამდენიმე წუთით. საფრანგეთმა გაიტანა მეოთხე გოლი ალენ ჟირესმა, მაგრამ ეს გოლი გაიტანა საკმაოდ უცნაურად. ისე გავიდა მეკარესთან პირისპირ და ისე გაარტა კარში, რომ არც ერთ კუვეიტელ ფეხბურთელს ხელი არ შეუშლია, მათ შორის არც მეკარეს. მაგრამ საჯმა ეს გოლი ჩათვალა და როგორც გაიქვა შემდეგ, კუვეიტელებს მოესმათ სასტვენის ხმა. და ეს სასტვენის ხმა მოდიოდა ტრიბუნებიდან და არამსაჯისგან და ამიტომ გაჩერდნენ. და ჟირესმა, როგორც შემდეგ ინტერვიუში ამბობდა, ამ სასტვენის ხმა ვერ გაიგო და დაარტყა კაში და გაიტანა გოლი. მოკლედ ამას მოყვა კუვეიტელი ფეხბურთელების პროტესტი. შეიხი კუვეიტის ტრიბუნებზე იჯდა და მოუწოდებდა თავის ფეხბურთელებს, რომ გამოდით მოედნიდან, შეწყვიტეთ თამაშიო პროტესტის ნიშნათო და შემდეგ თვითონ ჩავიდა მოედანზე. და სხვათა შორის არავინ ხელი არ შეუშალა, შეუშვეს სტადიონზე პირდაპირ. მოკლედ აი ესეთი ამბები იყო და ჩავიდა ეს შეიხი მოედანზე და დაიწყო საჩთან ლაპარაკი, რომ გაეუქმებინა საჩს ეს გოლი, იმიტომ რომ
ჩემი ფეხბურთელები გაჩერდნენ, იმიტომ რომ სასტვენი სხვა შემოესმათ. და ფსაჯმები იყო უპრეცედენტო გადაწყვეტილება. გოლი გააუქმა. რაც იმ დროს იყო წარმოუდგენელი რაღაცა, იმიტომ რომ ეხლა ვარი სუახალი ფენომენია და ვიცით ვარამდე რაც იყო. მარტივი წესი იყო, ფსაჯის მიერ მიღებული გადაწყვეტილება მატჩის დროს არ იცვლება, რაც არ უნდა მოხდეს. სულო თვითმკვლელობით დაიმუხროს ფეხბურთელი, არ ცვლის რა გადაწყვეტილებას. ეგ იყო წესი, ფსაჯებს ეგეთ ინსტრუქციას აძლევდნენ. აკრძალული ჰქონდა ფსაჯს გადაწყვეტილების შეცვლა, მიღებული გადაწყვეტილების შეცვლა. და ამ ფსაჯმა კიდე, რომელიც სხვა შორის საბჭოთა ფსაჯი იყო, რომელი რესპუბლიკიდან იყო ზუსტად არ ვიცი, სტუპარი იყო გვარად, რომელმაც აიღო და გააუქმა, გვერდით ამ ფსაჯთან გაიარა კონსულტაცია და გააუქმა გოლი. გახარებული შეიხი, მოკლედ, ავიდა ის ტრიბუნაზე, დაჯდა და გამარჯვებული სახით, რომ აი გოლი გააუქმებინა ფსაჯს. სხვადასხვაგვარად ამან ვერ უშველა კუვეტის ნაკრებს ამ გოლის გაუქმება, იმიტომ რომ მეოთხე გოლი ფრანგებმა მაინც გაიტანეს, თორცდები ისევ შეინგინი მქნა ეს ამბავი და 4-1 მოიგო საფრანგეთმა ეს თამაში და კუვეტის მსოფლიო ჩემპიონატის აქ დასრულდა. ბოლო მატჩი შემდეგ ინგლისთან 1-0 დათმეს, თვარცდები თუ სწორად მახსოვს, საფრანგეთმა ჩეხოსლოვაკიასაც მოუგო და მოკლედ საფრანგეთი და ინგლისი გავიდნენ შემდეგ ეტაპზე. საფრანგეთმა მერე ნახევარფინალამდე მიაღწია და იქ იყო არაჩვეულებრივი მატჩი გერმანიის ნაკრებთან, უდრამატულესი შეხვედრა ამ მატჩზე მომავალში მოგიყვებით თუ დაგაინტერესებთ, აუცილებლად დამეწერეთ კომენტარებში. და რაც შეეხება ფსაჯს, სხვადასხვა ფსაჯი ფიფამ დასაჯა და იმ მსოფლიო ჩემპიონატიდან მოხსნა საერთოდ და მომავალშიც აღარ უმსაჯია საერთაშორისო მატჩები ამ სტუპარს. არა იმის გამო, რომ გოლი ჩათვალა, არამედ იმის გამო, რომ შემდეგ ჩათვლილი გოლი გააუქმა, იმიტომ რომ ეს იყო ნუ წარმოუდგენელი რაღაცა, არ შეიძლებოდა ესეთი რაღაცის გაკეთება. ხო, იმიტომ რომ ვიდეო გამეორება არ არსებობდა, წესი მოქმედებდა ეგეთი, ფსაჯი იღებს გადაწყვეტილებას და იქ გადაწყვეტილება ბოლომდე ნარჩუნდება. არ იცვლება არანდროს, არც მატჩის დროს, არც მატჩის მერე. მოკლედ აი ეს ამბავია და თუ შეიძლება გამოიწერეთ ჩემი გვერდი, თუ არ დაგეზარებათ, უბრალოდ დააკლიკეთ subscribe-ს და კიდევ ბევრი ასეთ საინტერესო ვიდეო მექნება მომავალში. დროებით.